1 2 3 ხუთზე ვარ. 1 2 3, წავიდა. კიდე ხელს კრავ. 1 რა არის? ჰა? ა ბიჭი გადმოდგა. არა ის მომენტია ხო ხვდები რა. დავაი 1 2 3. პირობა პირობა. დავაი. ტიტერზე იფიქრე, ტიტერ ასე რაკეთებ, ტიტერ. აბა გამომწერების გამო რას გააკეთებ? აუ ტელეფონი რა დროს არ ვარ. 1 2 3. ეგრე. ვიდეოშიც კარგად ჩანს წყალში გადახტვამდე როგორ მეშინოდა. ხო და რომ გადახტი კიდევ უფრო შემეშინდა, რადგან პირველივე ხელის მოსმაზე დავიყალე. შემდეგ კიდეში გამოვედი, სადაც ზემოთ უნდა ამოსულიყავი. პატარა კიბე იყო, მაგრამ ჩემს წონას ვერ დავძლიე და განვაგრძე ცურვა. განწირული ხმაც რომ ბექას ვეძახი მიშველე თქო, მაგ მომენტში მეგონა ვეღარაფერს ვიზამდი, მაგრამ მცირე ძალა მოვიკრიბე და გამოვედი. მოკლედ, მარტივად რომ გითხრათ, გმირობა არაა საჭირო იმისთვის, რომ კარგი კონტენტი გქონდეს. უბრალოდ დარწმუნებული უნდა იყო, რასაც აკეთებ. ეხლა მართლა მიშველე ხარ. ცოტა დარჩა. ცოტა დარჩა შე ჩემო. ძალიან ცოტა დარჩა შე ჩემო. ბოძი არ არის მაცადი. ცადი. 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 ტიტე გინდა გამომწერებს რაღაცები ვანახო? მიდი. გამომყევი აჭარაში. წავედით. აი. ეხლა მივდივართ მერისის ჩანჩქერზე. ხო ეგრეა? ეგრეა. დადასტურებულად გეუბნები, რომ მერისის ჩანჩქერზე მივდივართ. და შენ მოდიხარ ჩვენთან ერთად. <laughs> გამომკვეცი. ხო ხედავ რეები დავამუღამეთ რა. აუ ხო არ ხადაო? აუ რა მაგარია ჩემი. და ჩვენი მოგზაურობის სპონსორია. და შენი შენი. აი ამ მოგზაურობაში ძალიან გვეხმარება ყაზბეგი. მადლობა. სადაც მთა არის, სადაც გართობა, სადაც ბუნება, ყაზბეგი. წავედით. რა წყალში უნდა ჩავაგდო, მაქსიმუმ მე ჩავარდი რა. A few moments later. მე დაფერთხე, დაფერთხე, ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. მიკროფონი დააგდო მეგობრებო. აა. გადავრჩი? აზრი არა ვარ. იქიდან ვერ გადმოხვდები? გადმოხდებით, გადმოხდები, მაგრამ არა ძმა ღრმა წყალი. არ გეყურება? არ ღირს. არ ღირს. არა დავაპირებ. ძმა, რას ვერ გადმოხდები? მიდი მაშინ შენ გადმოხვდე. თუ კონტენტი გინდა გადმოხდი. მაგას ვეუბნები. ამას. ხო, მინდა გამოხდე. მე რატო გადმოხდები? მისი ვიდეოა და მე გადავხდე. <laughs> ჩემ ვიდეოში მაინც რა რა უნდა აქედან გადმოხდო. თავის მოყრა თუ დაგადაწყვეტეთ, ჩემ ვიდეოში მაინც დავაი, მივდივარ გადმოსახტომად. მიდი. მიდი, მიდი, ღირს, ღირს. ღირს, ღირს. და მეგობრებო, ტიტე აპირებს ისეთი ნომრის გაკეთებას, რომელიც არავის არ გაუკეთებია, იმიტომ რომ თუ თავის მოკვლა უნდა ადამიანს, აქ იშვიათად თუ ამოვა. აღელვებული ვარ, ასეთი სანახაობის მომსწრე ხშირად ჩვენ არ გავხდებით, მეგობრებო. ტიტე, ტიტე, სულ ბოლოში ადი და თავით გადმოხდი ამ ქვაზე. ეს უფრო მაგარი იქნება, მე მგონი. არ გინდა, არა. გეყოფა ეს სიმაღლე ჯენ, არ გინდა იქ ასვლა.. ხო გითხარი ძმა, უნდა გადახტე მეთქი, აწი რას გადახტები შენ? ხო და მოკლედ შენ შესაქმელს მიხედე ძმა? არ შემშინებია. პრობლემა ის იყო, რომ ძალიან დაბალი წყალი ძალიან საშიში იყო. ეს იყო პრობლემა, თორე შენ არ შეგშინებია. მაყურებელს შეეშინდებოდა თვითონ. დედა ის. აუ ხო არ ხარ. ვერ მოტრიალდება ხო თქვენი კამერა? როგორ ვერ მოტრიალდება? აბა მოტრიალებული არაა ძმა. მოიცა? აი. ხალხო. არ ჩანს. მივაზუმოთ. მოიცა? ზუმი იცი როგორაა შენ? ზუმის რო იცოდე სამეგრელოში სოფელია. პირველი ოპერატორები სამეგრელოდან იყვნენ ძმა. მოკლედ წავედით რა, ჩვენ სველები ვართ, იმედი მაქვს რომ ბექა ჩაგვსვავს მანქანაში. კოპრიკს დავიფენთ კაცო, არ იქნება პრობლემა. შევიყვარებს. როგორ გამოიხედა ასე ალმაცერა ჩემი. ერთი წუთი დავაფიქსირე რომ ბეკო ეს გააკეთე თავიდან რა. თავიდან რას გააკეთე? გააკეთე. ეგ გამოხედვა. მასე ვერ გააკეთე ძმა თავიდან. ის ხო ნელა ჩავდგათ ხო? თავიდან უნდა გავაბრაზოთ მაგ იმასე რო ქნას ძმა. ასე უნდა. ვემჯდომებით ჩვენს მე მინდა ძმაკაცს. უსაყვარლესი ადამიანები დავლოცო, ვაცილებ, ვემშვიდობები, ეს არც თუ ისე სასიამოვნო პროცესია, მაგრამ ასე ხდება ცხოვრებაში, რომ ვიღაცებს ვემშვიდობებით, მიუხედავად იმისა, რომ საყვარლები არიან, ეს არის ჩემი ლუკა, ჩემი ბექა, ჩემი ტიტე, ჩემი ლაშა და ამ ორ დღეში იმდენი მოახერხა ამ ხალხმა, რომ მგონია, რომ მთელი ცხოვრება ვიცნობ. ხო და მთელი ცხოვრება რო იცნობ, წარმოიდგინე რაღაც ცხოვრების პატარა ნაწილს ემშვიდობები და რანაირი დასამშვიდობებელი ახლა ამ ცხოვრების ნაწილს რო ემშვიდობები და მე მინდა ბიჭებს გზა დაულოცო, წარმატებები უსურვო. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ჩემზე კარგად იცნობთ უკვე და ჩემზე ხშირად გყავთ ნანახი, რუმ 402 და ღამის სარდაფი და მე კიდე ამ ბიჭებმა გამაოცეს რა. კი არ გამაათეს, გამაოცეს. გაუმარჯოს ბიჭებო. გაგიმარჯოს. ვემშვიდობებით ამოქროს კაცს. ძალიან დიდი მადლობა ლაშა კიდე ერთხელ რა. ეს კაცი არ მოდის ჩვენთან ერთად კვადროციკლზე საკატავად. მე დავისვენებ მეგობრებო. ხო, მართალია რა, ისა. ლაშა არის მართალი. მე მისი სივრცეები რა გინდა? რატო ტვინს? წამოდი ვიდეოს იღებს შე ჩემ. წავედი შენ. მსხვილია. ქუდი? არა. მოიხადე ვიდეოში ბოდი. ბოდიშს ვიხდი. ნებისმიერ ატრაქციონს ჯობია აღჯდომა, ძმა. არ დაძრა? ნებისმიერ ატრაქციონს ჯობია აღჯდომა. გაიწიე? მიდი ბექა! A few moments later. შენ ტრასაზე კაიფობ. აი ეხა მოგ კარგი მოიცა? რატომ აგინებ? არა არ გაგინებ. აი ბექა! ბექა! ბექა შენ არა ბიჭო, აი ხო შენ ჩემ აუ ტრასაზე გამო ბავშვებს გაუმარჯოს. წაწვიდა. გაუმარჯოს. გამო დატრიალე სოფლებში. რა დაგიღებ? ჯიგარი. ხო გადამიღეო. ბავშვებთან გაგეჩერები. აუ არ ვიცი, აღარ გინდა ბექა ტყეებში უნდა წახვიდეო, აღარ არის. ვაიმე. გაუმარჯოს. ჩემი არ დავიდა. ფოტო გადაუღე ბავშვებთან, ბიჭო. არ დავიდა. არაა პრობლემა. თქვენი გამოწერილი მაქვს თქვენი არხი. ხო? რა ჯიგარი. მთელი ხე. კარგად. მიყვარხარ ხარ ძალიან. რამდად რა უნდა გამოიწერონ? თქვენი არხი. ჯიგარი. რა კაცია. რამდად უნდა? აბა რა? კარგად. ხო გაგიხარდება? და გამოიწერეთ აკენის არხი. ჯიგარი ხარ.